სასურველი მიზნისკენ მიმავალ გზაზე უამრავი გამოწვევა და წარუმატებლობა შეიძლება შეხვდეთ, რომელიც როგორც წესი მოტივაციასა თვითშეფასებას გვიმცირებს. თუმცა არსებობს შემთხვევები, როცა წარუმატებლობა შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც მამოძრავებელი ენერგია. არ არსებობს მდგომარეობა, საიდანაც გამოსავალი არ არსებობს და არ არსებობს დაბრკოლება, რომლის დაძლევა შეუძლებელია. თუ როგორ უნდა მოახერხოთ ეს, თევდორე მაყაშვილი გასწავლით საკუთარი გამოცდილებით. აი, თევდორე მაყაშვილი ვინ არის და სად შეიძლება შეხვდეთ მას? ლევან გელიაშვილი გვეტყვის, რომელიც ახლა სტუდიაში უნდა შემოგვიერთდეს. მოგზანდით ამ ყველაფერზე, პოტენციურ მონაწილეებზე, რატომ უნდა ვიმონაწილეოთ და რა პროფიტია ამ ყველაფერში? ქართულად ვიცხრეთ მაყურებელს. რა სარგებელია მოკლედ? რა სარგებლობა მოაქვს ამას? ა პირველში დავიწყოთ, რაზე ვსაუბრობთ? უფრო მარტივი ენით, ჩვენ რაც შეიძლება პოეტური აღმოფენა გქონდა დღეს, რა შეიძლება პოეტური შესავალი დავწერეთ? აი, შესავალი ავიღეთ აი იმ ტექსტიდან, საიდანაც სადაც თქვენ უხმობთ ამ ვორკშოპის პოტენციურ მონაწილეებს და რაღაცა ესეთი საინტერესო შესავალი გაუკეთეთ და ეს ერთ-ერთი მონაწილის სახელი და გვარი, უბრალოდ მოდერატორის სახელი და გვარი დავასახელე, რომელიც იქნება თეოდორე. მოუყვები, მაშინ რა ხდება? ვისად რატომ ყველაფერი გვაინტერესებს? მოგვიყევლებს საღამო მშვიდობის. მადლობა რომ მომიწვიეთ, როგორც ყოველთვის არტოვებთ, უყურადღებოთ. სანამ ვართ. ხო, სტუმრის პრალია. და მე დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ მოხვალთ სტუდიაში. კი, კი, მოვალ აუცილებლად. რა ხდება? მოკლედ ესე იგი, ვორკშოპები გვაქვს ხვალზეგ და მაზეგ. ყოველას, ასე ვთქვათ, მოდერატორები იქნებიან თევდორე მაყაშვილი, ზიად ალიევი, ბესო კაჭარავა და ზიად მღებრიშვილი. თემები არის, ესე იგი, ვინ არიან ეს ადამიანები? ეს ადამიანები აი მიტნა ჩავყვე ხა, მაგრამ რის ფარგლებში დადება ის უნდა თქვა, ძალიან ბევრი უნდა ელაპარაკო. მოკლედ, გვაქვს დრო. მაშინ ჯერ. ეს ამბები ხდება Black Sound-ის ფარგლებში, ფესტივალის, რომელიც 2014 წელს დაიწყეთ აქ ბათუმში, საავტორო მუსიკის, ასე პოპულარიზაციისთვის, მხარდაჭერისთვის აქაურია მუსიკოსების და გვჭირდებოდა ეს განათლების კუთხე. მე დაფიქრეთ, კიდე დაგვჭირდა რამოდენიმე კატეგორიის მუსიკა გავყავეთ და მოკლედ დღეს გვაქვს 6 თვის განმავლობაში ბათუმში ყოველწლიურად ტარდება ფესტივალი, რომელიც მოიცავს ქუჩის მუსიკას, ასე ვთქვათ, ქუჩის მუსიკის კონცერტები ტარდება სხვადასხვა ლოკაციებზე. გვაქვს დიდი, ასე ვთქვათ, ღიაცის ქვეშ კონცერტები, დავამატეთ როკის სცენა ცალკე კიდე ღიაცის ქვეშ და დრამატულ თეატრში გვაქვს ექსპერიმენტული მუსიკის საღამო და ესეც ვორკშოპები უკვე ბოლო ნაწილია, ვამთავრებთ ამით. და ვორკშოპები, როგორც ვთქვით, ეს ადამიანები ჩამოდიან, იქნებიან მოდერატორები. თემა პირველი ეს, როგორ ვაქციოთ წარუმატებლობა, ასე ვთქვათ, მე ვიტყვი წარუმატებლად, იმიტომ რომ ენერგია, როგორ გარდავქმნათ ენერგიას, ეს უარყოფითი ემოცია რაც. თევდორე ეს წარმატებული, ძალიან წარმატებული ადამიანია იმ სფეროში, რაზეც ისაუბრებს, არის ძირითად ივენთ მენეჯმენტი, ასევე ის არის წარმატებული პროდიუსერი, Loudspeakers-ის პროდიუსერი იყო, ეხლა Killage-ის პროდიუსერია და ძალიან დიდი გამოცდილება აქვს. ანუ ეს არის რაღაცა ჩემნაირი რიგითი მოყდავებისთვისაც შეიძლება მონაწილეობა, თუ მხოლოდ იმ ადამიანებზე გათვალეთ, ვინც მუსიკას ქვეყნის. არა, აუცილებლად გათვლილია, დაყოფილია კატეგორიებად. აი მეორე დღეს მაგალითად ზედალიევი უკვე მუსიკისთვის იქნება, მუსიკოსებისთვის იქნება, როგორ შექმნათ ელექტრონულ მუსიკა და იქვე გააკეთებს რაღაც მაგალითებს, ჩაერთვებიან და შემდეგ თვითონაც დაუკრავს. მე რა მაინტერესებს? და მესამესაც ვიტყვი. დამთავრე და მერე. მესამესაც ვიტყვი, ანუ ბესო კაჭარავა და ზიად ღებიშვილი, პოსტრედ აუდიოს დამფუძნებლები, ისინი თანამშრომლობენ BBC-სთან, Netflix-თან, Amazon-თან, ახმოვანებენ კინოებს, რომლებიც ოსკარზე არიან წარდგენილი და რეკლამებს, რომელსაც უყურებთ ხშირად, ვერ დავასახელებ, რომ რეკლამას არ გაუკეთოთ. რა თქმა უნდა, რეკლამას არ გაუკეთოთ. მე მაინტერესებს ხშირად, როდესაც ამ თემებს ვსაუბრობ, აი წეგანაც ჰქონდა საუბარი წინა სტუმართან, ამგვარ პროექტებში, ხო, რაც აი როკი მაგალითად, ხო, ძალიან ისეთი რთული ამბავია, როცა ვასწავლით რაღაცებს და ჯერ არ ჩანს მათ შორის რაღაცა პოტენციური რეკლამა კერძო ბიზნესისთვის, ძალიან რთულია ფინანსების მობილიზება. ამ შემთხვევაში როგორ ახერხებთ ამის გაკეთებას რეგიონში, თუ გაქვთ მხარდაჭერა მაგალითად ეს ავტონომიური რესპუბლიკის მხრიდან ან ქალაქის მერიის მხრიდან და თუ არა, მაშინ კერძოზე ხართ დამოკიდებული ძირითადად? ანუ წინა წლებში გვახსოვს, რომ რაღაც პროექტებში თქვენ გქონდათ მხარდაჭერა განათლების სამინისტროსი, ხო, ნუ რო შევაჯამოთ, აი ეს მხარდაჭერელი პროექტების შედეგები და რაშიც არ დაგიჭირეს ხარი, აქ სად გაგიჭირდა და ამეთ არის საჭირო რომ დაგიჭირო ხარ?
პირველ რიგში მაშინ და ცოტა დავიწყო თავიდან, როგორ დავიწყეთ, ეს იყო თქვა მუსიკოსებთან ერთად ავდექით და თქვით, რომ ქონდა ესეთი ადგილი ერედელის ბარი, პატარა სივრცე, სადაც ყველა ადამიანი მოდიოდა, თავის სივრცე იყო, უკრავდა, გამოფენას აკეთებდა და ასე შემდეგ. რეგლამა არა, ადრე იყო, ხო? ადრე იყო, რეგლამა არა. რეგლამა არა. ხო, და მოკლედ ეს ადამიანები მიხვდი, რომ პლატფორმა არ იყო იმისთვის, რომ სადღაც გამოსულიყვნენ, გაეზიარებინათ მარტო ჩვენთან ხდებოდა ეს ამბები და მივადექით ახალგაზრდა დეპარტამენტს მაშინ სამინისტროში და უთხარით, რომ გვინდა რაღაც დავიწყოთ. ჭირდება სივრცე სარეპეტიციო. პირველი ბიუჯეტი ეს თქო ძალიან პატარა თანხა იყო, რაღაც 5-დან 7-მდე, 7-3-მდე რაღაცა ის ძალიან მიზერული თანხა იყო, რომელთაც დავიწყეთ. უფასოდ გამოვიდნენ მუსიკოსები, ანუ უსასყიდლოდ, ჰონორარის გარეშე და დავიწყეთ ენთუზიაზმით და როგორც ყოველთვის თუ გიყვარს რაღაც საქმე, ის ვითარდება. დღეს ყავს უკვე აჭარის განათლების და კულტურის და სპორტის სამინისტრო არის მხარდამჭერი, ბიუჯეტი გაგვეზარდა, ვერ ვიტყვი რომ იმისთვის საკმარისია, რომ რაღაც მასშტაბური შევქმნათ, მე რაც მინდა, თქო, წლების მერე მივიღო, ძალიან ნელა ვითარდება, რადგან ბიუჯეტი არ არის ეს ისეთი ბიუჯეტი, რომელთაც შეიძლება რაღაცის ძალიან ეს თქო, შემცველი მოთამაშეები იქნება. მიდივარ მანდატს, კი. სულ სახელმწიფო ბიუჯეტზე ვერ იქნება, ხო, ძალიან ამდენად ახერხებთ კერძო. კერძო დაფინანსებას რაც შეეხება ბათუმში ძალიან რთულია. ა ზოგადად არ შემოდიან ისე ვთქვათ ესეთ ფესტივალებზე, იმიტომ რომ არც არის პრინციპში დიდი ასე ვთქვათ მოგება, ანუ მარკეტინგი არ ინტერესდება ხოლმე, ერთადერთი პასუხისგებლობას თუ აიღებენ, როგორც სოციალურ პასუხისგებლობას და მხარდაჭერას უკეთებენ მიზერული თანხებით. აი ეს არის და ეს. მე ვფიქრობ განათლების და კულტურის სამინისტრომ და მერიამაც ძალიან უნდა იმუშაოს იმაზე, რომ მარტო ეს დაფინანსებების გაცემა ზოგადად კი არ ხდებოდეს. ხდებოდეს დაფინანსების მიცემის დროს ფიქრი, რას ვაკეთებთ, რატომ კეთდება, როგორ განვითარდება, კი? და ასევე კითხვა დაიწყოს მინდა, დიდი ხანია, რომ როდესაც ადამიანი ანგარიშს აბარებს წლის ბოლოს, მოხდეს იმის ანალიზი და ფიქრი, რომ გააკეთა ეს თუ არ გააკეთა. ანუ რა იყო შედეგი, მიაღწია შედეგს თუ არ მიაღწია. აი ამაზე მე რატომღაც ბოლო წლებში ესეთი რეაქცია მაქვს, რომ საერთოდ არავინ არ კითხულობს, ხო? ვიკითხე რომ რო ბარდება ანგა, იმიტომ მეორე წელს, მესამე წელს ხანდახან გაუარესებულ პროექტებსაც ხედავთ. ან ხანდახან უსაფუძვლო პროექტებს, ის გამოც მოხდა მერე ამახსოვს აი ეგ მარში რო იყო ისა დროშების და ასე შემდეგ რაღაც ფაქტი მინისტრის გადაყენებას მოყვა. ამ მანამდე აი ხომ არ უნდა მივიდეთ სკანდალამდე. ან მოვიშოროთ ის, რაც მოსაშორებელია, დავფიქრეთ რა კონტენტი გვაქვს და როგორ შეიძლება განვითარდეს სამომავლოდ. მოდი კიდე ერთხელ რო გითხრა, ვინსად, როდის, რატომ და აი სამდღიანია და პირველი დღე დაუანოსოთ, მოდით აი ხვალ სად იქნება შეხედოთ რომელი საათიდან და როგორ მოხდება მონაწილეობა. ანუ თავისუფალია დასწრება თუ წინ წრებათ გჭირდება დავრეგისტრირდეთ და ჩავეწეროთ და ასე შემდეგ. დასწრება თავისუფალია ხვალ თანამდებო ხელოვნების სივრცეში, მობზანდით ვინც დაინტერესებული ხართ და მე ვფიქრობ აუცილებლად უნდა იყოს დიდი ჩართულობა, რადგან ადამიანები, რომლებიც ჩამოსულები არიან, შეგიძლიათ მოგზავნოთ Facebook-ზე Blexi Sound და იქ ღონისძიების ასე ვთქვათ წერია ინფორმაცია და ნახავთ ეს ადამიანები მნიშვნელოვანი ფიგურები არიან ჩვენთან, ჩვენს ქვეყანაში და მოუწოდებ ყველას რომ მოვიდნენ, ნახონ 7 საათზე ვიწყებთ სამი ღონისძიებას დღეს ხვალ და ზეგ იქნება ასე ვთქვათ უფასოდ თავისუფალი დასწრება. მოკლედ ეს არის მე მგონი ძალიან კარგი შესაძლებლობა, მე სიამოვნებით დავესწრები რომელიმეს სადაც მომეხერხება რომ მქონდეს დრო და მოვიდე. მინდა ეს კულტურა დაინერგოს, რომ ადამიანები კი არ მივიყვანოთ ძალით სადმე როგორც ხდება ხოლმე რეუნები, ანუ აი სკოლიდან ახახ ხდება ბავშვი მომიყვანე. ეგრე არ თვითონ მოვიდნენ. ინტერესით უნდა მოვიდნენ, უნდა დაესწრონ, იმიტომ რომ სხვაგან ეს ფასიანია. ხო, მე და ივანე ვართ ეთერში. და მე შეგიძლია დაიწყო. მე ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ მე ესეთ თქვი ლევანზე რომ კულტურული პროგრამების პროდიუსერი თქო და მეორე ვერსია იყო არტ მენეჯერი, ორივე იყავი, იმიტომ რომ მართლა რასაც აკეთებ ბათუმელებისთვის და უბრალოდ კარგი კაცი. კი, ბათუმისთვის რა პროექტებსაც აკეთებ, ყველა ძალიან გვახსოვს და დიდი მადლობა და წარმატებას უსურვ ამ კონკრეტულ პროექტსაც. მადლობა, მადლობა დიდი.